მშვიდობისა, კინოთეატრ რუსთაველის წინ რეზო ჩხეიძის ვარსკვლავი გაიხსნა. ვარსკვლავის გახსნის ცერემონიას პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორეც ესწრებოდნენ. საზიამო ღონისძიების შემდეგ სტუმრებმა რუსთაველის თეატრის დარბაზში გადაინაცვლეს, სადაც ჯარისკაცის მამის ფერადი ვერსია კიდევ ერთხელ იხილეს. ბატონი რეზო თავისი ჟამფით, თავისი აი მართლა დაუდგრომელი ხასიათით, აი რო იტყვენ კბილებით გაქონდა ხშირად ის, რაც ერთი შეხედვით წარმომადგენელი ჩანდა. მე ულამს ამას ამ ახსნას, ამ აღიარებას თუ რა აღიარება ბატონი რეზო აღიარებულია ყოველ მხრივ, მაგრამ მაინც ყველაზე დიდი დამსახურება, ყველაზე დიდი პლუსი, რაც მას გააჩნია, ეს არის სხვისი გამარჯვების აი გუნდთან მეტანა. იმედს გაუმარჯოს სიმბოლური სიტყვა, ხანდახან ადამიანს მეტი ვარ დარჩება რა, იმედი მაინც ექნება. გაუმარჯოს იმედის ყოფნას მოგვაკლოს ღმერთმა.